ბიჭებო! ბიჭებო! რა ხდება პროჭიკა? შენ და მელოდე იცოდი. მოკლედ რა, იმან არ გაამართლა იმ სიჩმა მანა. ეხლა უნდა დავიწყო ახალი ბიზნესი. რა ბიზნესი? მესმინეთ. მაგარი ბიზნესია, მაგარი. ქათმები, კვერცხი. კარგი, ხო არ გაატრაკე. რას ვატრაკე ბიჭო? მაგარი ბიზნესია. იცი რა ბიზნესია? მელოტი კაცების თავები, ძმაო. იცი რა მაგარია? გიჟი ხო არა ხარ ბიჭო? გიჟი ხო არა ხარ? ნუ გამომაყენებე ეხლა. ტრაკო დააყენე ეხლა. შეიმოთხრა ყოდინი. ხო წაიღო ამე ადვიდე კაცო, რა? აუ! გაჩერდი ბიჭო რა, გაჩერდი. გაჩერდი. შენ გაჩერდი. ტვინი მე რის აგიდე ბიჭო? შენ თუ კიდე არ ჩუბი მინდა მერე? თუ მინდა სახეს გაგაძრობ. მოდი აბა გაგაძრობ სახეს და იქვე ელარჯი თუ არ შემოგახვიო და მე ბიჭო ტრაკ დააყენე. ვის ელარჯის წვეტო შენა. წვეტი რომ მამა შენ ყავს. აი მოჯვიდ ახლა ორივება. რა იყოთ რომ გაგაგიჟათ კაცო, კაცები არა ხართ? აუ მიჯვირა. მართალი გითხრა კაცო? რა თქვა ერთი მართალი აბა? ტვინი ნუ შეისალე უკვე. ტვინი შეჭამე უკვე, მაგრა. რეკლამა გავაკეთე, არ მაინტერესებს. გარი. პანისა და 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 დათარსულები კატეხლე ჩემი კაი. დასი. ნული ნული. ე გაიოს, შენთან საქმეები მაქვს. აუ კაი რა ბიჭო, გამანებე თავი რა გეხვეწები რა. შენ რა დაგემართა? რა დამიმართა უკვე რა? კაფეტების ბიზნესი დავიწყე მოვიპარე, ზემი მოვკვდი იქვე. შენ ხო არა გაქვს ბიჭო გამაგიჟე? კაი დაიწყე. კაი. ბიზნესს ვიწყებ. რა ბიზნესი? რა ბიზნესია? მისმინე მელოტი კაცების გაქირავება. შენი ბოზო! აი მე მაგარია ამოისვი და ფული მე. ვა მართლა 1 მილიარდს ვიშოვით? მომისმინე კაცო. აჰა, მელოტი კაცები. 1 ლარი წამორტყმაში. ვა. მე 1 ლარი წამორტყმაში თავში გადავასხი. აი ეგრე წერია, აგერაო, მიწერია. შენიკა, ჯამიკა, სოსო, ქისი და ჭამიკა ზოსოსთან მივიდა, რომელიც ეგრე ითვლება. ვა! და რა მოვა ახლა? რა? მამის მე კაცო დებილი რატო ხარ? აა მოკლედ. ო კაი, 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 არ დამასმენ ლაპარაკი. მოკლედ. უნდა დაიწყო, რომ ჭამიკასთან მივიდა გუშინ თაო და ისე დამიწერა, ვის რომ ვერავინ ათხრიაო. ო, კაი. დაგასხი. კაი რა, ნუ ვაკიდებ გეხვეწები. ხო, აბა, ჩვენ ხო არ მოვრჩნდით სიზმრებშიო. ახლა ავიე ბიზნეს დავიწყე რამე. რა? ვაიმე შვილო რა. რა ხდება? მე და კაიოსი ბიზნესს ვიწყებთ. კაი, არაფერი არ მოვა მაგას, მაგრამ შენ ადვილად იყავი არ მოგიმალ და ჩემი შესაძლებლობა ბავშვო. ეგ? კარგი დედა. აბა სველი წიგნები, სველი წიგნები. ვა, გიჟდები განათლებაზე, ეს რა წიგნია? ფუ, რა სუნი აქვს? რა ვიცი, რა ტყლის სუნი აქვს, რა ვიცი, რასია? ო, გიჟები ხო არა ხართ? მე შინ არ მინდა. არა, ტყლაპი, კაცო, გიჟი ხო არა ხარ? დენდის შენი დედი. ეს სად ვიღარია? ფუ, შენი ამ დიშლებმა ხო შემჭამეს რა. ოი! აი ესეთ დონეზე! ოი! წედი ბიჭო, იქი თავი არ გამალახინა შე ბოზიკაში. ასი დედა. ოი! აგე სემიჩკა, აგე ლუდი, ახლა გააჯვით აქედან. მოდი შენა გაგიხევ თავსა ერთ დღეს ქნებ. კაი, ჩემო ძმაო, შეგითხა. ვა, ლუდი გაიჯიდა ჩემი კეკა. თქვენს პატრონის. ვაიმე, ნუ აჟაჟალებთ რა, აფეთქდება თქვენ საცუდავებო. მიიჯვი. უკვე ის ազღალე, უკვე დედა კი არ აქვს მოსთნულიო. აა აი, უნდა დავიწყოთ, ეს არის პაპაჩემის ბიზნესი. გამარჯობათ. შენ მატყლარი ხარ, ხო? კი. ხო და აი, მოდი ძმაო, აი ეგ უნდა მიგაჯვა. სად უნდა მიმაჯვა? შენ კი არა კაცო, ტყლაპი უნდა, ტყლაპი. მინდი გაჯი გაატარე. მე გაიოზი ვარ. კაი, კაი, მითხრა. ო ბიჭო, ვიჯვი რა. ბიზნესი რეკლამა დაგვჭირდება. კალპის ტრაკზე მითხი თავი. ჩვენ უკვე ერთად ვართ. ტიმპლინა, საუკეთესო მოტლელი. გვაქვს 3-4 შავი, იასამნისფერი და განგსტერი. თურმე ადრენა წლებში რაღაცები მოიპარა და ამ კაცმა დაუდი რა და ცეცხლის დაანთო და რავი, შეწვა რაღაცა კვერცხი. ჩვენ არ ინერვიულოთ, ჩვენ ქათმების ძროხები ვართ. ჩემი კაი. და გვაქვს შავი იტროკაცია. და წამოკვებიან ბაზარზე. წამოკვებიან და რავი, გასატყიპად და გვაქვს ესეთი მაიმუნური რაღაც, სადაც რეალურ სახეა. ჩემი კაი ნიკალაი ცარიანი ნიკატაი. გამარჯობათ, მე კუცუ კუცუნი ვარ. ქეთალარის საცავია, ეს მეშვიდე არხიდან. და აქ გვყავს ორი პატარა მათხოვარი. მათხოვარი რა, ბიჭი. და გვყავს შავი მელოტი კაცი. სადაც აქ რა უნდა ამას? რავი, კვირის და მაგარია. ხო. ჩაიჯვით ახლა. და მოგვასმენენ რა ხდება და რა არა. დაიგე! შა! მიიჯვი და მიიჯვი, მიიჯვი და მიიჯვი, მიიჯვი და მიიჯვი, მიიჯვი. ე რა ხდება აქ კაცო? რა მიიჯვი, მიიჯვი აგიტყდათ. ეს ბავშვები ტყუილს ამბობენ. ტყუილს ამბობენ ხალხო! ვა, მე გაიოზი ვარ, ჭო. და რა ვიცი აბა, რა ბიზნესი არ არის ხო აბა, შავი მელოტი უნდა ეთხაროს ვიღაცას. თქვენ ბიჭო ხო არ აფრეთ თქვენა? ვისაც შეფეხებთ კომუნისტების დროსა. თქვენ გაუზრდელი მათხოვრებო თქვენა. თქვენ მათხოვარო. ჯერ გაესროლე. ხო, მერე? თუ თქმენი კარგი ვარკირე. შენ ბოკიკა ბავშვო, შენ დროსა ვინ იყო აბა? სად იყო ერთი? ვაიმე. კაი, კაი მითხარე. შენ ბიჭო ვიმეში არ შეგიშალო, მაგ თავზე მართლა ტრაქში გაგიკეთებ და მაგ 50-იან წლებზე მართლა უკან გაგიკეთებ, შეუზრდელო ბაბუ შენა. შენნაირები ზეძახიან აქაურობას, მაგრამ რატო ერთი ვიცოდე აბა? რატო უნდა ომი? რატო უნდა ომი ვიცოდე? როცა შენნაირები გამოშტერებული ხალხი არიან. და რა უყურე რა იქეთ რა ბავშვა, შენ გაესროლე! თქვენ ნაბუკალა ბავშვებო თქვენა, თქვენნაირი ოჯახები რას გასწავლიან? ოხ! აი დაწყნარეთ დაღლაურებება! მათხოვრებო თქვენ! დაწყნარეთ! მოდი აქა შე გაგიხი. მოიტანე რა ვიღაცა სალახია. არა, არა, ვაიმე, ვაიმე გადაცეთ იქით. ვაიმე, ვაიმე, ვაიმე გადაცეთ! ვაიმე! ჩემი რა წიგნია? რა წიგნია? სავი წიგნი არის? რა? თუ სავია მინდა. რა წაიკითხე? იდინას კი რა. პატარა მათხოვრები ისინი. მოტნატვინი რა წავიდეთ და ჩავამბაროთ რა და წავიდეთ ვაფშე რა პოლიკას შევათხაროთ პიში ეგისა რა. წეწელა ეგა მართლა. ეხ, წავაგეთ ჩვენ, მაგრამ შენ ბოზი ხარ. პატარა კახად, ხო? კი. სამწუხაროდ უნდა ჩამოგართვათ. იმიტომ თქვენა მათხოვრები გაადახინეთ იქა. რა? შეგ ხო არა გაქვს? არ მაქვს ჟინა არაფერი. ვერც დაგაკავებთ, იმიტომ რომ 14 წლამდე არც მიგიღწევია. მოკეთ ყველაფერი ჩამოგერთმევა და всё. ჰიდე ფაჩუ ეგრევე. დინასტი და ეგაა რა. შენ გაგიღებ თავზე ბიჭო, შენი ბრალია. მერე ჩემი ბრალია. მერე ჩემი ბრალია. ჰაჰა. შენ დებილო! აქედან ერთი ლარი მაინც არ მრჩება. შენ კიდე კუდუსუნი ხარ. ფუ შენი ჩავიჯვი. ნია ნია ნია. რა რა იყო კაცო, მე რა და ბავშვო გაეგუებინა. თქვენი კაკი ვაკირე. გამომინდა აქა სუფთა ხელი მაგით დედა ვაწირა. მოდი და გა და გა.